Պրիմեկո պրեպո Վարշավիտան դղևանդելի թեմա իկնեպա ռոմելի ուպրորդուլի ենա պոլոնուրի թու կարդուլի, մեր իմ գոպեպի դղես չեմ մեկոպրեպի սաղշիտա, իսինի դագվեխմարեպիան ռոգահորկույոտ ռոմելի ենա ուպրորդուլի. Մե որի ետաշվիտ, որի ետաստերտ մեծ լապշիվս ալոպտիլ ես ախանցեպը ունիվերսիտի, դա ուգ մե ոտղը կուրսը, ռատգան մե դակ իտա ես է տախովիտ ոտի ստուդենտ իր ավիտ չվենց պակուլտեց է, բիզնես պակուլտեց է, պրեզենց հանդա պոլոնիթի սաղ չովստան։ Դա իրոլ ասրասը սաղջի ուտքի ամիս շեսախ է պրո արիս ես էտ շեմոթավազ է մատով պիկրո պրո ավիրջուվ ես են ատքով, ալա սկեպտիկ ուրատի պոգանց ովիլի, ռատ ոմ մայն սարարի դիտիք Մագրամ է մայնց կատավուս բոտ էի միտարով, ովոլդույս մեզ մոտավոյի ճողջի սազակատայի բեշրով, ոլոնալուպի արյան սայնտ էրեսադը սախվարելի դա կարտվոլեպիս մեկոբարի էրի ասև է միցադիրով շոպենի ոլոնելի, ամանասրատքանությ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  Ես որի ատաստերս մեից էլի, շայվետի դոմենիկ ամալչոսկ այկո չվենի մաս ալովերի, չվենի լեկտորիտա, դավիսղով ոլոնուրի ենի սավլատ պիտիշի։ Ձալիան դիդի մատլոբա Սալոմե, ամպասուխիստույստա, ի� Աջախիս գամոն դան կարտուլի ճանչիս խլարիս սիխվարուլիս ենա, ոտա նամ վիլատ մոնցոնս, մոնցոնս էս ռոն ասը ծերս, ասը կիտխավս, արիս համդենիմ է հրտուլի շանտխվաշի պը արվիցի նամ վիլատ կանցխավելա, ագրանխոմ մոնցոնս էս ենա, ակցենտի մոնցոնս կարտվելեպս պոլոնուր ենազը ռոգործ ամբովեն ռոգործ ինգլիսուր է նազը, ոտա անիտով։ Ձալիան դիդի մատլոբա, Մարջին ասև է, ամպասուխիստույս, դա չէ մի շեմ դեգի շեկիտխա արիս Սալոմեստան, ռասիրթուլ է բիշ շեկտա պոլոնուրի ենիս ծավլիս դրոս։ Չեմ թույս սուրդուլ էիկ իսրոմ մագելթեց պոլոնուր են աշի արի սամի ի, դա սոսպան այրատ արի ռուբիլի, ռոմելից արմոյիտք միս ռոգորս ռուբիլի, մագարի, ասև ի ռոմելից թիտք միս իծ էրեպա մագրամ արձ արմոյիտք Ասև է բոլոնոր են աշի արի իսետի ասոտա շեխամեպա, ռոմելից կարտուլ են աշի ասև է արարի, մագարդած սեզետի զոշու, չու, ամբով են խշիրատրով, բոլոնոր են ասմինց իսմեն, սալիան բերի շո սմնա ռոգործ ասետի ուրդուլ եսի այկ խոյլա բրունվաշի, խոյլա սիտկասանցեց սարդավ սախոլթան, արսեպիտ սախոլթան էրդատ իս իչվլեմա։ Ամիտով նո ես հատքվանդը իրվալ է տապսայի չեմ թյուս դիտի գամոծվայադը դիտի Մեհուրի մեծադինյով ամջ իրտեպոտարով չավորումավ է բոտի անգրամետիկ իս սապիտխած։ Դա հատքանումդան ու ակցենտի դղեմ դեղ ուելա էրաղաց կարտուլի կավգասի ուրի ակցենտի մայութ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 յ
მაგრამ ვიცი რომ ძალიან კარგად საუბრობ, ასე რომ არ მგონია რომ აქცენტი რამეს. ეს არა მარტო ჩემთვის მარჩინთან სალაპარაკო ენაა, ასევე ჩემი სამუშაო ენაც არის, ხო? იმიტომ რომ მე პოლონურ ფირმაში ვმუშაობ და შესაბამისად ამდენმა წელმა, აი როგორც 2011 და ეხლა 2021, აი ახლა გავიაზრო 10 წელი გავიდა, რაც ამ ენასთან აქტიური შეხება მაქვს, ვფიქრობ საკმაოდ დიდი. ანუ 10 წელია რაც საუბრობ პოლონურ ენაზე. გავიდა რაც დავიწყე პოლონური ენის სწავლა, მაგრამ მე ვფიქრობ ენა ისეთი ფენომენია, არავერასდროს ვერ იტყვი რომ მე ეს ენას რო ყოფილად ვიცი. თუნდაც მშობლიური ენა ხო, სულ რაღაცა თუ ენით ხარ დაინტერესებული, რაღაც ყოველთვის ახალი და ახალი აღმოჩენების წინაშე აღმოჩნდები ხოლმე. შესაბამისად პოლონურ ენაზე ნამდვილად ვერ იტყვი რომ ეს სულ ყოფილად ვფლობ, მაგრამ შემიძლია ვთქვა რომ ხანდახან უკვე ვფიქრობ კიდეც პოლონურ ენაზე. და ნუ ახლა რა თქმა უნდა აღარ ვფიქრობ, როცა რაღაცის თქმა მინდა სიტყვებს არ ვეძებ, ხო? უბრალოდ 10 წელი ვფიქრობ აი ეს როა, როცა უკვე შენ შეგიძლია ამ ენაზე ფიქრი დაიწყო. საქართველოში როცა ვარ, ქართულად ვფიქრობ, მეგონი და პოლონურ ენაზე ვფიქრობ. ძალიან საინტერესო არის. საინტერესო ასევე მარჩინი რას გვეტყვის ქართულ ენასთან დაკავშირებით, რა სირთულეები შეხვდა მარჩინ, როცა ქართულს სწავლობდი? ეს ნამდვილად თული ჩემთვის, არ ვიცი, ჩემი წინგში იყო ფორმა ინტერესდები და ასე შემდეგ, მაგრამ ქუჩაში და სხვა ადგილში არავინ ასე არ ლაპარაკობს, ხო, მაინტერესებდა ასე შემდეგ და ეს ფორმა ნამდვილად თული ჩემთვის. ასევე მილოცავ, კილოცავ და ასე შემდეგ ვაკეთებ, უკეთებ, აკეთებს, ხო, დიდი უფრო მეტი დიდი დრო ჩირდება, ვისწავლობ და პრაქტიკა და ეს ყველაზე რთული იყო. ხა ბევრი ადამიანი ამბობს რომ აბანი არის რთული, მაგრამ არ ამგონი. ლამაზი და კარგი რომ ხოლოდ პატარა ასოები არის. გასაგებია. რთულია არის ეს ხმები, როგორც ერთი მე მხოლოდ ერთი თემას მის თეატრი, არ ვიცი სწორად თუ არა თ და თ. კი, თეატრი. ასეთი ანეკდოტა მარანში ერთხელ ვიყავით, მე და სხვა პოლონელები და ანუ პოლონელები იციან ჩაჩა რომ ცეკვა არის ცნობილი. კი, ლათინური ცეკვა არის ჩაჩა. და იქო ასეთი კითხვა, თუ ჩაჩა ცეკვა ხო და ჩაჩა სასმელი ერთი რამე კავშირი აქვს. და მე ვიკითხე ეს თამადას და ჩაჩა და ჩაჩა რამე კავშირი აქვს? არ თამადამ თქვა არაო. არი გერგაიგა. ლათ იმიტომ რომ ერთი არის ჩაჩა და მეორე არის ჭაჭა. ჭაჭა. ყოჩახ, მაგრამ შენ ამბობ ჭაჭას, რომელიც რთულია. ერთი ამ შემთხვევაში ვუთხარი და ჭირდებოდა რამე ახსნა, ხო? ხო. ანუ თამადამ ვერ გაიგო ეს ჭაჭა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ჭაჭა, ჩვენ გვაქვს ჭაჭა, რომლის წარმოთქმა ძალიან სირთულეს წარმოადგენდა, მაგრამ ახლა უკვე შენ შეგიძლია ჩაოლურად ჭაჭა წარმოთქვა, ხო ასეა? ჭაჭა ვიცი. ანუ ქართულ ენაში არის ასოების სირთულე. ფანს გავსი ასოებია უბრალოდ. ფუ და პუ. რომელია შენთვის ყველაზე რთული სიტყვა პოლონურ ენაზე? მაგალითად ცნობილია რა, მოშჩიზნა, მამაკაცი, მოშჩიზნა, შჩეჩი, ქალაქია პოლონეთში. კიდევ ძალიან ბევრი იდიომებია, რომელიც ძალიან რთულია. მარჩინი აქტემიშლიშ, ქთორე, можешь мне найти? ჩაშერ დაშუ, შოსა სუხა. ო, ჩაშე დაშუ, შოსა სუხა, ალბოშე დაკი. და რას ნიშნავს ასევე? ანუ წვიმის დროს ქუჩა არის შალი, ხო? რაღაცა. და სხვა შჭებჟეშინიახ, შაუშჭებჟმი ფშჩინია. მეჯიქოია. ძალიან შედაჩოებია ერთად და ამიტომ ძალიან რთულია. მოდი იგივე ვკითხოთ ახლა მარჩინს, თუ რომელი არის ყველაზე რთული ქართული სიტყვა მარჩინ შენთვის? რთული თუ რთული არ წავლობ, ვეძებ სხვა.
მაგრამ რთული ალტერნატივა არის გვაქვს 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 და ვიცი რატომ ყოლა ხშირად ქართველები არ ამბობენ მაქს, მხოლოდ მაკ, ხო? გვიყავს. რაც ალბათ პოლონურ ენაში არ არის იგივე, ხო? უფრო მარტივად არის ალბათ. იშვიათად, უფრო იშვიათად. ხო, კიდევ ის, აბა თქვი ბაყაყი წყალში ყიყინებს. ბაყაყი წყალში ყიყინებს. ყოჩაღ. ყოჩაღაც თქვი სიტყვა. ყოჩაღ. ხო, უკვე ვიცი. ხანდენიმა წელი მჭირდებოდა, მაგრამ უკვე ვიცი. შეიძლება შეგიძლია. მოკლედ, აი რომელი არ ყოასო, ხო? არის თული უფრო ყო უცხოებისთვის, იმიტომ რომ აი აქ ღრმა ყელში, აი აქ უნდა წარმოითქვას და ამიტომ ხო და ამიტომ დამართულია. ძალიან საინტერესოა მართლაც და მინდა გითხოთ რომელი არის მაინც აი შენთვის საომე მაგალითად რომელია უფრო რთული ენა პოლონური თუ ქართული? ქართული არ იქნება შენთვის რთული. აი ხა ცოტა რთული. ხო, მაგრამ ანუ შენი გადმოსახედიდან როგორც ქართველი, აი რას როგორ იტყოდი, აი როგორ დაახასიათებდი? მაინც ალბათ ვფიქრობ რომ ქართული ენა, იმიტომ რომ იმდენად ძველი არქაულია ქართული ენა და თან ასევე ეტიმოლოგიურად რო ჩაუღრმავდეთ, ანუ ძალიან დიდი დატვირთვაა და ენას ამბობენ რომ ქვეყნის ისტორიასაც შეიძლება გაიცნო ენის საშუალებით, იმიტომ რომ ენა ხშირად ასახავს, ხო, ერის ისტორიას და ნუ ქართული ენა ამის საუკეთესო მაგალითია, ხო, აი იგივე მისალმება დილამშვიდობისა, რომ ქართველები ყოველთვის მშვიდობას უსურვებდნენ, იმიტომ რომ ეს იყო პრობლემა და ამიტომ ეს იყო პრიორიტეტი, რომ მშვიდობა ყოფილიყო, ამიტომ მისასალმებლად აირჩიეს მშვიდობა, ხო? იგივე გამარჯობა, ანუ გამარჯვება, ანუ გამარჯვების სურვილი, ასევე. ამიტომ მაინც ზმნიდან გამომდინარე, ზმნის სტრუქტურიდან გამომდინარე და ქართული ენის ძალიან დიდი სიმდიდრე, ხო? უამრავი ანტონიმები, ომონიმები და ასე შემდგომ. მაინც ვფიქრობ, რა თქმა უნდა, პოლონურ ენას არ ვაკნინებ და ესეც ძალიან საინტერესო სლავური ენა, მაგრამ მაინც, რადგან ქართული თან თავისი ანბანით, ხო? მაინც ყველა ვარიანტში პოლონური არის დაფუძნებული ლათინურ ანბანზე. შესაბამისად, ქართული, ნუ ამბობენ, ესე ამბობენ, რომ 14 დანწერლობა არსებობს სოფლიოში და ერთ-ერთი ქართული. ანუ თავის ამ ანბანის ავთენტურობიდან და ენის სტრუქტურიდან, ზმნის სირთულიდან გამომდინარე, მაინც ვფიქრობ, რომ ქართული ძალიან რთულია. რთულია ვიდრე პოლონური. კი, აი ქართული, ჩვენ რაღაცნაირად ქართველებს მაინც გვიმარტივდება ენის სწავლა, ხო? რაც ჩემსახლობელი ყველა მიცით რაღაცა რუსული, ინგლისური და კიდევ ერთი ენა და პოლონურმა, პოლონელმა ზოგადად უცხოელმა რო ქართული ენა ისწავლოს, ნუ გამომდინარე იქიდან, რომ ნუ პატარაერი ვართ ალბათ ეგეც, მაგრამ მაინც ენის სტრუქტურა იმდენად რთულია, რომ შეიძლება ამის გამოც უარს ამბობენ. კარგად, რა. მაგრამ აი მარჩინმა ისწავლა ქართული. კი, ქართულს არ ვიცოდი და თუ ეს ამბავი ვიცოდი ადრე, ამ დროს რა ვიცი რუსული ენა და ინგლისური ისწავლებდა, არა ქართული, არა მგონი რომ ქართული ასე რთულია. ოჩემს დონეზე რამდენიმე თვე ამბავია და ნახე შენ ნიჭიერი. არა, გადმოსახედიდან რომელი არის უფრო რთული, პოლონური თუ ქართული? არ ვიცნობილად. არა, ხო, ძალიან რთულია ეს ამაზე პასუხის გაცემა. ძალიან დიდი მადლობა მართლაც. ირეკი. მოდი ახლა იცი, შევაფასოთ ორივე ენა, პოლონური და ქართული 10 ქულიანი სისტემით. აი, სალო რამდენს დაუწერდი მაგალითად 10-დან, თქვათ, რავი, ქართულს, პოლონურს, აი, როგორ შეაფასებდი სირთულის მიხედვით? კი. რავი, ან როგორც თქვი, ქართული მეჩვენება და ანუ ავიყვანდი, არ ვიცი, ანუ 10-დან 10 და ალბათ პოლონური 10-დან 8. სიკვდილიდან მოგვიდინარა. ოკეი, დიდი მადლობა. ხო, ანუ რაღაცა, ხო, ესე. მაგრამ ანუ პოლონური არანაკლებ რთულია, ანუ ცოტათი ჩამოუვარდება. რა სიტყვი მარჩინ, შენ რამდენს დაუწერდი ქართულს და? რომ უფრო რთულია, ნაბი არსებობს ვიდრე ქართული. ორივე რთული არ ვიცი. რბადონაზა. ანუ ორივეს პოლონურსაც 8-ს დაუწერ და ქართულენასაც 8-ს. ხო ესეა? კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მართლა ესეთი საინტერესო ინტერვიუსთვის მართლა ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ყოველთვის მინდოდა ესე ჩამეწერა და მოკლედ შედგა ჩვენი შეხვედრა და ესეთი საინტერესო ინტერვიუ.
პირიქით, მართლა ძალიან მიხარია, რომ რაღაცნაირად მოვახერხეთ და შევხვდით და მადლობა, რომ გვესტუმრე და იმედია ეს ინტერვიუ და ჩვენი საუბარი საინტერესო იქნება შენი მსმენელისთვის. ჯენკუე ბარძო. ძენია და გამოიწერეთ ნატის ვლოგ. აჰა, ძალიან დიდი მადლობა, ჯენკუე ბარძო. დოვიძენია ხო მარჩი შენი ხარ სხვანაირად მე ვამბობდი სულ დოვიძენიას, მაგრამ აი აქვს დოვიძენია ხო? დოვიძენია. Dovidenia.